მოგცადებ ძალიან სასარგებლო დესერტს დანიელასთან. ამისთვის დაგჭირდება ფაშლები. მამას, დედას, მე დანის. ჩვენ გამოვაცხოვთ ვაშლებს ხაჭოთი. რა თქმა უნდა, თავის სტილში ახლა ყველაფერს შეჭამს. მე მინდა გავაკეთებს. ასევე დაგჭირდება კვერცხი, შაქარი, ვანილი. 1 2 3 ой. ну, кайца. а, что-то мне сюда дрому не вида. 1 кожи шоколад. и папа. да ванили? что-то. вот тортика вот. ვიდეოს ძალიან საინტერესო რუბრიკა მექნება და უყურეთ. შეთავსი მზად არის. ეხლა დროა ჩავკეთოთ ხომელი. ეხლა კი ვაშლები უნდა ამოვასუფთავოთ. ძდავას. მეცინდა. ეხლა ჩვენი შიქთავსი ჩავდოთ ვაშლში. ვა. ვა. ბაბა. კატამე. ეხლა კი აქ ჩავალაგოთ. ჩი მზად იქნება? და დაიწყეს ლოდი. მე საღამოთ დანი ჩვენ ნამცხვრები გამზადდა. წამოვნახოთ. ორი დავაგემო. ეს მე. და. სამგემრია. ცოტა ცხელია. ჩვენ სტუმრად ყავს ემილია. დიდი მადლობა გადაცემა ჭორიკნებში მოწვევისთვის. შეზნარში რას ნახულობ? ბევრ ამეს, მაგრამ უფრო ხშირად ცხენებზე. ხო და როგორები არიან? ლამაზები, თბილები, კეთილები, მეგობრულები. ჩემსავით? აა, სკავსად. ხო და. აი, ძნა მოარგახ. რომელი სიმღერა მოგწონს? სიმღერა. წავიდა აი და ძეს განწყობა მაგარი, იცოდე რომ მოწენის დრო არასოდეს არის, იცეკვე გაერთე იღალის ეს სიცოცხლე. ჩემი ახალი სიმღერა ძალიან მომწონს. კლიპსაც მალე გადავიღებ. თქვენი ოცნება? მე მინდა ახლოს სახლთან მქონდეს საჯირი, თო ყავდეს ცხენი მოუარო. ვინ არის შენი საუკეთესო მე? ჩემი საუკეთესო მეგობარი არის ჩემი დაიკო დანიელა. საერთოდ თქვენ ძალიან მგავთ. მე მგო? კი, ცოტა. შენი ცხენები რაღაცა ცოტა სიკები არ მომწონს. როგორ გინდა სამღოლი გაატარო?
ასე დავასრულოს სასწავლო წელი. მომართო კონცერტები და შევხვდე ჩემს მეგობრებს. დავისმინო. და რა თქმა უნდა ვისწავლო გერმანული. აა, გერმანული? I find rein. შეარებული კაც. ჩემ პირად ცხოვრებას ჯერჯერობით ფარდას არ ხსნი. სასტანცია არ გამოვიდა. ორი კნების გადაცემა დასრულდა. მე მგონი ჩემ კაბაშია დანიელა. რუბრიკაში მოგიყვებით რამოდენიმე საინტერესო ფაქტზე. სოფლიოში ყველაზე პოპულარულ ენად ითვლება ჩინური. ჩინურ ენაზე საუბრობენ 1.3 მილიარდი ადამიანი. ძროხა შეუძლია კიბეზე ასვლა, მაგრამ ჩამოსვლა ვეღარ. ლიმონი შეიცავს უფრო ბევრ შაქარს, ვიდრე მარწყვი. ქათმის ყველაზე გრძელი ფრენა გაგრძელდა 13 წამით. სიმართლე მოგიტყვით, მე საერთოდ მეგონა, რომ ქათმა არ იცოდა ფრენა. სოფლიოში ცაცია სულ 7%-ია. კატებს თავისი ცხოვრების 90%-ზე მეტის წინ აქვთ. საშუალო ხრუბელი იწონის 500 ტონას. იგივეს იწონის 80 სპილო. საუდის არაბეთში საერთოდ არ არის მდინარე. საინტერესოა. მე კი ამდგე მშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მე გავშლი ხელებს, შევიგზნო ფერებს, აყვები მუსიკის გარით მოხანგებს. ჩემს გვერდით ახლა მოუხმო ყველას, მუსიკა თვითონვე გვასწავლის ცეკვას. წავიდა